ბაქია კურდღელი. იყო და რა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი მეტისმეტად ტრაბახა კურდღელი. სულ ტრაბახობდა, ბაქი ბუქობდა და ნათესავ მეზობლებმაც ბაქია დაარქვეს. მართალია თავის ქებამ წარე კიტრად არ აღერს, მაგრამ ხანდახან ისეთი დროც გამოერევა, რომ სწორედ ტრაბახითა და თავის ქებით გადიან ფონს და უღირსნი ღირსეულთა თანასწორ ადგილზე წამოსკუპტებიან ხოლმე. ხო და ეს ბაქიაც სწორედ ასეთი იყო. ტოლებში რომ გაერეოდა, ისეთ ტრაბახს მოყვებოდა, სულ კორიანტელს დააყენებდა. ბაქიას შრომა ცეზარებოდა და სულ სხვათა საცერ ვარცლის შემყურე იყო. რაჯობია მუქთა სუფრას, იტყოდა ხშირად. მარტო ტაში შემოჰკარდა მიუჯექი და მიუჯდებოდა კიდეც. სადამადო ადგილს დაიჭერდა და ყანს ყანზე ყურტავდა. გამოიბრუჟებოდა და კვლავ ტრაბახსა და თავის ქებას მოჰყვებოდა. ეგ რომ შინაურებში ბაქი ბუქობს, აბა ერთი გარეთ ნახეთ. რა ვაჟკაცია. ფოთოლი რა არის? ფოთლის გაფაჩუნებაზეც კი სული სწრება. შინ მამაცი, გარეთ ხდალი. სწორედ მაღაზი არის სედგამოჭრილი, ამბობდნენ კურთხლები. შინაურებიც ეუბნებოდნენ. დაანებე ტრაბახს თავი, ნუ გვარცხვენ, განა არ ვიცით რა შვილიცა ბრძანდები. მაგრამ ბაქიას ეს კეთილი რჩევა და მითქმა-მოთქმა სიცილადაც არ ყოფნიდა. სადაც სუფრას დაიგულებდა, უმალ იქ გაჩნდებოდა. გადახუხავდა ერთ-ორ ხელადას და ტრაბახის კორიანტელს დააყენებდა. ერთხელაც მოდის მთვრალი ბაქია გზაზე და რაც ძალი და ღონი აქვს, მოიმღერის. ეს ქვეყანა სამეფოა, მე ვარ მეფე ამ ქვეყნისა, არ ვანსხვავებ ლომს და მელას, შიშის ზარს ვცემ ყველა ფრიხვსა. სად იყო და სად არა, უცებ ტყიდან ლომი გამოვარდა და ბაქიას შეუტია. რაო რაო, რას კნაუდი, მეფე ვარო? ბაქია ადგილზე გაშრა და შიშისგან ენა მუცელში ჩაუვარდა. ვინ არის მეფე? მე თუ შენ? დაუღრიალა ლომმა. ბაქიამ როგორც იქნა ამოიდგა ენა და აცახცახებულმა საცოდავად შეხკნავლა. მე რა მეფობის ღირსი ვარ, მეფეც შენახარ და მბრძანებელიც. აი შე ლაჩარო კომბოსტოს წიწკნიავ შენა. მაშ წეღან რად მღეროდი, მეფე ვარ და ლომსაც დავსჯიო? ხო და მაგ თავხედობისთვის ახლა მე დაგსჯი და გემრიელად შეგახრამუნებ. კიდევ დაუყვირა ლომმა. ერთი ნაბიჯით წინ წაიწია და მადაზე მოსულმა მუშტის ტოლა ნერწყვი გადაყლაპა. ნადირთა დიდო მბრძანებელო, ასლ უკუნდა ბაჭია. რა იქნება, ცოტა ხანს დამაცადო, რომ გამოფხილზდე, თორემ მთვრალი ვარ და გემოს ვერ ჩამატან. სხვაც არა იყოს რა, არყისუნი დაგმნეც და შენვე დაიტანჯები. ხმა კრინტი, შეუღრინა ლომმა. თავს ტყუილად ნუმაცოდებ, ეგოინები აღარ გაგივა და კვილებ დაღრენილი კურდლისკენ გაემართა. ამ დროს ტყიდან ერთი მშიერი ვეფხვის გამოვარდა. დაინახა კურდღელი და მაშვილმე მიეჭრა. მოემზადე, უნდა შეგჭამო. მაგრამ ლომი რის ლომია, რომ თავისი ნადავლი სხვას დაუთმოს. რას მიქარავ? დაუღრინა დაუპატიჟებელ მოკიშპეს. ვერ ხედავ, მე უკვე აქავარ და შეცილებას როგორ მიბედავ? ახლავე უკან გაბრუნდი, თორე მე ვიცი რასაც გიზამ. შენ თვითონ გაბრუნდი, არ დაუთმო ვეხმა. ეს დღე ჩემი სამფლობელოა და ნადავლიც მე მოკუთვნის. არც ლომმა დაუთმო, არც ვეფხმა. შეყვნენ, შეყვნეს და როგორც ასეთ დროს ხდება ხოლმე, ბოლოს დაიტაგნენ. იბრძვიან, მაგრამ რას იბრძვიან? გლეჯენ და ფლეთენ ერთმანეთს. ხან ლომია ქვეშ, ხან ვეფხვი. არის ერთი ბთხვინვა და კვილთა ღრჭიალი. ბაქიამ შიშით განძრევაც ვერ შეძლო. უყურა ლომისა და ვეფხვის ბრძოლას. უყურა და ბოლოს გული წაუვიდა. გაჭიმა ფეხები და უგრძნობლად გაიშოტა. როდის მოვიდა გონზე. დააჭყიტა თვალები და რას ხედავს? ლომი და ვეფხვი უსლო ტყრიან. ერთი ერთ მხარეს, მეორე მხარეს.
ირგვლივ მათი ტყავის ნაფლეთები მიმოფანტულა. მიწაც სისხლით არის მოსვლილი. ბაქია ცასეწია სიხარულით და ისევ ტრაბახს მოჰყვა. ფუ, შევარცხვინე მთვრალი კაცი. ამოდენა მხეცები შემომკვდომია და აღარც კი მახსოვს. ალბათ ურჩობა გამიბედეს და ეს საცოდავები იმიტომ დავსაჯე. ახია მაგაძე, ყველას ასე დავსჯი და გავანადგურებ, ვინც ჩემ სიტყვას არ დაიჭერებს და გაჯიუტდება. ეს თქვა, შედგა მაღალ ბორცვზე და განგაში ატეხა. ხეცნო და ნადირნო, ვინც კი ახლომახლო ხართ, ახლავე ჩემთან გამოცხადდით. მოვიდნენ და მოვიდნენ ხეცები, თათვები, მგლები, ტურები, მელიები, კურდღლები ხომ, რაღა თქმა უნდა. დიდი და მცირე ყველა იქ შეიკრიბა. წაიყვანა ბაქიამ ხეცები, დახოცილი ლომბეფხვი აჩვენა და რიხიანად უთხრა. არც ახლა გჯერათ, რომ უძლეველი ვარ? ხომ ხედავთ, თავხედობისთვის ლომსა და ვეფხს რა უყავი. ხო დაიცოდეთ, დღეიდან თუ ჩემ სიტყვას არ დაიჯერებთ და ურჩობას გამიბედავთ, თქვენც ეს დღე მოგერით. დაიჯერეს ხეცებმა, რომ ეს საქმე მართლა ბაქიას ნამოქმედარი იყო და იმავე დღეს მეფედ აირჩიეს. აი რა ძალა აქვს ზოგჯერ ტრაბახსა და თავის ქებას. შიშარა კურდღელმა უძლეველი ლომის ადგილი დაიჭირა და ქვეყნის ბრძანებლად გადაიქცა. მაგრამ რამდენ ხანს შერჩა ტახტს, როგორი მეფა და მართა ქვეყანა, ეს კი აღარავის გაუგია. ჭირი იქა, ხინი აქა. ქატყვი იქა, ფქვილი აქა.